Sora, ucșoare gălene bicișește. Xmaurian când un proiect sucăvșurde ba, își rezonansul își acme romazet ertzliani ganxilu bicișem deg moșa martlem drăz gădet cuatele ba gamuat. Xada Lazare Grigoriadisi damnășavet sinestat xratzliani patim roba miusajes. Grigoriadisi șarșan rustaolis gamzirze im acțiș drăz dagaves romalit xalchis zali sahelit inițirebuli ucșoare gălene bicișește. Când un proiect is casa proteste blad mim dinare obda. Mas poliția alta misa marti tegrezade boli molotovis cocktailis rolași de poliția cutnuli automobilis tătzoșia danășaulepnen. Tava de brâlde boli tăuș de amna şave de armei țineps. Moșa Martis verdict simțoare reacție bim xua uple badam tolep şorista opozițiur planse. Ojachi președinte ce tăle bist xovnit bim artavs. Rogor chans mod xovna dacă ma copil de baram de nimet zotist în salu mezura bishul mai ertert interiușit cuarob. Is Lazare Grigoriadis ce tăle pasapireps. Lazare Grigoriadis nu boli zamășalos. Tava de boli simțoare reacție bim xua uple badam tolep şorista opozițiur Lazare Grigoriadis თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ ზვიად შარაძემ ბრალად წარდგენილ ორივე მუხლში დამნაშავედ ცნო. Მოსამართლემ გრიგორიადის 7-9 მარტის აქციების დროს პოლიციის ავტომანქანის დაწვისთვის თავისუფლების აღკვეთა 4 წლის ვადით. Პოლიციელისათვის მოლოტოვის კოქტეილის სროლისთვის კი 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. Სასჯელთა შთანთქმის პრინციპით საბოლოოდ მას 9 წლიანი პატიმრობა განესაზღვრა. Მშავდებულის ოჯახის წევრებისთვის გამამტყუნებელი განაჩენი მოსალოდნელი იყო. Თუმცა 9 წლიან პატიმრობას არ ელოდნენ. Მუხლი 7-დან 11 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Მართლემ ჩაიდინა ის, რასაც აკეთებენ ესენი ყოველდღიურად. გამტყუნა 22 წლის ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც 1 წელზე მეტია ციხეში ზის და რა ვიცი, იმედია სამართალი არ ვიცი ჩვენ ქვეყანაში არსებობს თუ არა, მაგრამ ერთი რო არსებობს, ამის მოლოდინი მაქვს რომ სალომე ზურაბიშვილი ლაზარე შეიცვალოს. Ბრალდების მხარე სასამართლოში საქმის რამდენიმე თვიანი განხილვისას სამ ძირითად მტკიცებულებას ეყრდნობოდა. Ერთ-ერთი მთავარი ეს ვიდეოკადრები იყო. Ამ კადრში ჩანს კონკრეტული პირი მოლოტოვის კოქტეილს, როგორი ისრვის პოლიციელის მიმართულებით. Თუმცა კადრებიდან რთულია პირის იდენტიფიცირება. ბრალდების მტკიცებით ეს სწორედ ლაზარე გრიგორიადისი იყო და ეს ჰაპიტოსკოპიურმა ექსპერტიზამაც დაადასტურა. Რაც შეეხება ამ კადრს, საიდანაც ჩანს, როგორ უკიდებს ცეცხლს პოლიციის ავტომანქანას კონკრეტული პიროვნება, ამაზე ექსპერტიზის დასკვნა გრიგორიადისის წინააღმდეგ არა. Თუმცა პროკურატურა წინასწარ გამოძიებაში დათვალიერების ოქმზე უთითებს, სადაც გრიგორიადისმა ამ ვიდეოში საკუთარი თავი ამოიცნო და აღიარა, რომ პოლიციელის ავტომანქანას ცეცხლი მან წაუკიდა. Გარდა ვიდეოებისა გრიგორიადისის წინააღმდეგ ბრალდების მხარე პოლიციელების ჩვენებებზე და გრიგორიადისის ტანსაცმელზე ნავთო პროდუქტის კვალზეც მიუთითებს. მტკიცებულებები, რომელიც მოპოვებული იყო საქმეში, გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანის შესაძლებლობას იძლეოდა. ბრალდებულმა ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი ისროლა პოლიციის თანამშრომლების მისამართით, რამაც პოლიციის თანამშრომლების ჯანმრთელობის დაზიანება გამოიწვია. Დაცვის მხარისთვის პროკურატურის მტკიცებულებები გამამტყუნებელი განაჩენისთვის არასაკმარისია. Ადვოკატების პოზიციით არც ერთი ვიდეოდან გრიგორიადისის იდენტიფიცირება არ ხდება. Ნავთო პროდუქტის კვალი კი ჰაერში გაფრქვევის შედეგად შესაძლებელია აქციის ნებისმიერი მონაწილის ტანსაცმელზეც აღმოჩენილიყო. Პოლიციელების ჩვენებები კი მათთვის არადამაჯერებელია. Თუ პროდუქტის კვალი რო ზოგადად არის იყო და ლაზარე გრიგორიადისის ტანსაცმელზე, ამას რა თქმა უნდა არ გამოურიცხავთ, იმიტომ რომ იქ განმარტეს კიდეც ექსპერტებმა და ჩვენ დავუსვით შეკითხვები, რომ ნავთო პროდუქტის კვალი იმ შემთხვევაში იქნებოდა თუ არა სხვა მოქალაქეების ტანსაცმელზე. რაზეც ყველა ექსპერტმა განმარტა, რომ რა თქმა უნდა კი. ადვოკატები ორ კვირაში სამოტივაციო ნაწილის ჩაბარების შემდეგ განაჩენის სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებას გეგმავენ. მანამდე კი გრიგორიადისის ოჯახმა უკვე მიმართა პრეზიდენტს შეწყალების თხოვნით. Მე დიდი იმედი მაქვს, რომ ხალბატონი პრეზიდენტი შეიწყალებს. ყველანაირ გზას მიყვებით, ანუ გავასაჩივრებთ, საქართველოში თუ არ დადგა ლაზარეს გამამართლებელი განაჩენი, მერე ალბათ მივმართავთ სტრასბურგს.
Განაჩენის გამოცხადებას ოპოზიციის ნაწილიც დაესწრო. Მათ განაჩენს უსამართლო უწოდეს და განაცხადეს, რომ გამოსავალს მხოლოდ ხელისუფლების ცვლილებაში ხედავენ. Პოლიტიკური განცხადებები გაკეთდა პარლამენტშიც, სადაც ოპოზიციამ იმედი გამოთქვა, რომ გრიგორიადის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი შეიწყალებს. Მართველი გუნდის პოზიციით კი უკანონობა და პოლიციელზე თავდასხმა პრეზიდენტის შეწყალებით არ უნდა წახალისდეს. Ამ ხელისუფლებამ, ესე იგი, ამ ახალგაზრდა ბიჭს 9 წელი მიუსაჯა და სახელმწიფო ინსტიტუტზე, პარლამენტზე შტურმის ორგანიზატორებს ამნისტია გამოუცხადა. Შეწყალება იცით, რომ დისკრეციული უფლებამოსილება და მისი გადასაწყვეტია, მე რომ ვიყო, მის ადგილას შევიწყალებდი. ლაზარე გრიგორიადისის განაჩენი არის სამაგალითო დასჯა იმ ახალგაზრდების, რომლებმაც ჩარშან გააპროტესტეს რუსული კანონმდებლობა და სამაგალითო ჩვენება იმის, რომ ნებისმიერ ახალგაზრდას, რომელიც გამოვა რუსული კანონის გასაპროტესტებლად, ხელისუფლება შეიძლება იგივენაირად მოექცეს. საზოგადოებას თვალში ნაცარს ვაყრით და პირდაპირ ვეუბნებით, რომ მოლოტოვის კოქტეილი შეგიძლიათ ესროლოთ პოლიციელს, მეხანძრეს, ნებისმიერ პირს, რომელიც წესრიგს იცავს. Თუ ამის წახალისება სურს პრეზიდენტად წოდებულ თანამდებობის პირს, რა თქმა უნდა, ის იქნება ამ კამპანიის ავანგარდში. ბოდიში მოიხადონ საკუთარი პოზიციის გამო სასამართლოს მიმართ და მე ვნახე რამდენიმე რეაქცია ახლა უკვე ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციის, რომელიც ზუსტად იგივე მეთოდით, რაც მათ ქონდათ რუსთავი ორის საქმეზე, მიხეილ სააკაშვილის საქმეზე, მელიას საქმეზე, ყველა ამ საქმეებზე რაც მეთოდი ქონდათ, რომ გამოეცხადებინათ პოლიტიკოს და შემდეგ სტრასბურგის სასამართლოში ბოლოს მტკიცდებოდა, რომ ისინი იყვნენ მტკუნავი, ზუსტად იგივე მეთოდით იწყებენ ახლა ძირის გამოთქვას ქართული მართლმსაჯულებისა. ლაზარე გრიგორიადისი 2023 წლის 29 მარტს დააკავეს. წინასწარი გამოძიების ეტაპზე ადვოკატის თანდასწრებით მან მანქანის დაწვის და პოლიციელზე თავდასხმის ფაქტი აღიარა. თუმცა სასამართლო განხილვებისას ეს პოზიცია შეცვალა. 7-9 მარტის აქციებთან დაკავშირებით რამდენიმე თვიანი საქმის განხილვის მიუხედავად, 9 თვიან საპატიმრო ვადაში განაჩენის გამოტანა ვერ მოხერხდა. ამ პერიოდში მას მხოლოდ ძველი საქმისთვის, მამაზე ფიზიკური ძალადობისთვის წელიწადნახევრით პატიმრობა მიუსაჯეს, რომელზეც მანამდე 2 წლის განმავლობაში გირაო ჰქონდა შეფარდებული.